ხელმარჯვე ოსტატი, რობოტ პოლიციელი, რობოტი ვერტერი და რუსთავის მეტალურგიული ქარხანა ღრმა მწუხარებით იუწყებიან, რომ გარდაიცვალა ტერმინატორი. გვენატრები რკინის კაცო. დედი შობილა მოევლინე დედამიწას, მაგრამ იმდენი ზრდილობა კი ჰქონდა, რომ ტანსაცმელი ვიღაც ახალგაზრდას წაართვი და ისე წარსდექი ჩვენს წინაში. 30 წლის იყავი და კოროზია რა იყო არ იცოდი. არა და 10 წლის ოპელ ვექტრას პოლი სულ გამომპალი აქვს. ალბიბეკო თქვი და ჩვენს გელით, გელით მაგრამ როდემდე, ჩვენო მეტალის მეგობარო. ცოცხალი რომ იყო გაგეხარდებოდა, ხარკოვის მეტალისტმა მორიგი კალენდარული მატჩი მოიგო. სადღა არიან შენის თანები, მაგნიტით რომ ეძებო ვერიკოვი. გულდა თუთქული სარა კონორი ამაოდ გასცქერის ორღობეს. ახლა მოვა ჩემი ტერმინატორი და პატივისცემა მერე ნახეთო. არა, შენ არ მომკვდარხარ, შენ გარდაიცვალე და ალბათ სულ მალე მოგვევლინები, უთოთ, ტყელდუჩად ან სხვა საყოფაცხოვრებო ნივთად. ჯართი ყოფილა ადამიანი.